ქალაქის სტატუსი შეუნარჩუნდეს ამ ქალაქს. Მოგესალმებით, დიანა. Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის პირადად მოლოდინს გადააჭარბა საყოველთაო სახალხო განხილვის პირველმა შეხვედრამ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის ხალხმა მიიღო მონაწილეობა, ძალიან აქტიური იყო განხილვა, ალბათ თქვენ ადევნებდით თვალყურს ყოველ შემთხვევაში ყველას მიეცემა საშუალება და პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ მე არ მახსენდება ასეთი ჩართულობით, საზოგადოების ჩართულობით განხილვა კონსტიტუციის პროექტის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თვით ყველაზე სერიოზული კრიტიკოსებიც კი და ოპოზიციაც კი ვერ იტყვის იმას, რომ აქ არ იყო საწინააღმდეგო აზრი წარმოდგენილი, არ იყო ოპოზიციური აზრი წარმოდგენილი და ფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი იმ პროცესში, რომელი პროცესიც ახლა მიმდინარეობს და მოგესალმებით, ახლა არის კონსტიტუციის პროექტის საყოველთაო სახალხო განხილვა. Რა შეეხება ესე ვთქვათ, ქუთაისთან დაკავშირებულ საკითხს, მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხი არ იყო ერთადერთი, იყო სხვა საკითხთან დაკავშირებითაც საზოგადოების წარმომადგენლების კითხვები, ძალიან შინაარსიანი, საკმაოდ სერიოზული კითხვებიც, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ პირადად ჩემთან შეუძლებელია გქონდეთ მოსახლეობას ინტერესი, იმიტომ რომ მე ვიყავი ერთი იმ 73 კომისიის წევრ შორის, რომლებაც მუშაობდნენ ამაზე და მე ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვის ცნობილია. Რაც შეეხება გადაწყვეტილებას, რომელიც ამ და სხვა საკითხებთან დაკავშირებით იქნა მიღებული, ის არ არის კონიუნქტურული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნაკარნახებია კონსტიტუციური პრინციპებისა და კონსტიტუციური ლოგიკის ჩარჩოებიდან გამომდინარე. ბატონკობა, ვინ არჩევს აუდიტორიას ასეთი შეხვედრების დროს? Იმიტომ რომ მიუხედავად კრიტიკული აზრისა, რომელიც იყო წარმოდგენილი სცენაზე და ასევე ახვლედიანის და ლორთქიფანიძის გამოსვლისა დარბაში და ასევე იყო ერთი ვუყურებდი მე დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი, ასევე პრეტენზიები გაისმა, რომ აუდიტორია იყო სპეციალურად ჩერჩეული პედაგოგები, საჯარო მოხელეების ნაწილიც. იქნება ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რა ტიპის შერჩევით ხდება აუდიტორის შერჩევა? Მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, შემიძლია ერთი რამ გითხრათ. დღეს მარტო ჩემს ტელეფონზე პარლამენტში დარეგა 20-მდე მოქალაქემ, რომელთაც აინტერესებდა, სად იქნებოდა საყოველთაო სახალხო განხილვა, მეტყობა ისეთები, რომლებიც არ იყვნენ ინფორმირებული და ყველა გადმოვამისამართი აბსოლუტურად მესხიშვილის სახელობის თეატრში. Ეხლა გარდა ამისა, თუ თქვენ იტყვით, ან ვინმე იტყვის იმას, რომ საკრებულოს წევრს ან პედაგოგს არ შეუძლია დაესწრო საყოველთაო სახალხო განხილვას, მე მგონი უადგილო იქნება ეს. Იმიტომ რომ ყველა ამ საზოგადოების წევრები ვართ, ყველას გვაინტერესებს და მათ შორის მეც კი, რომელიც 4 თვის განმავლობაში ვიჯეგი საკონსტიტუციო კომისიის ხდომებზე, მეც მაინტერესებდა რა, ესე ვთქვათ, რა მოსაზრებები ექნებოდა საზოგადოებას. Მინდა გითხრათ, რომ იქ არა ერთი და ორი კრიტიკული მოსაზრება იყო, იყო საზოგადოებრიობის წარმომადგენლები, ძალიან სერიოზული მოსაზრებებიც იყო, სხვათა შორის სამართლებრივად არგუმენტირებულებიც იყო, შედგება აუცილებლად ოქმი ამ საყოველთაო სახალხო განხილვისა და იქ ყველაფერი ნათელი იქნება. ამიტომ რომ ამ მისამართით მე მგონი ძაკლებად ეკუთვნის ხელისუფლებას და ჩვენ. ბატონკობა, დღევანდელმა განხილვამ რა დაგანახა? ეგული იყო ვინმე საზოგადოების. კარგი, დღევანდელმა განხილვამ რა დაგანახათ? ეს რომ იყოფილიყო რაღაც ერთი და ერთადერთი განხილვა, აი მაგალითად რა კორექტივ შეიტანდი თქვენს მიერ შემუშავებულ პროექტში დღევანდელი, ასე ვთქვათ, კითხვა-პასუხის შემდეგ? Მინდა გითხრათ, რომ ესე იგი მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით, ეხლა სამართალი მართალია არ არის ისეთი მყარი კატეგორია, როგორიც არის მაგალითად ფიზიკა ან მათემატიკა, მაგრამ საკმაოდ უკვე ჩამოყალიბებული სერიოზული პოსტულატები და პრინციპები. ხო, არ მე ხო და მაგას ვამბობ, ზუსტად მათემატიკა რო სადაო არ არის. სამართალმაც უკვე კარგა ხანია საკმაოდ მყარი პოსტულატები შეიმუშავა და მე მგონი რაღაცებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით კონსტიტუციურ სამართალში დავა უკვე დიდი ხანია არ მიდის. ამიტომ ორჯერ ორი რამდენიც არ უნდა ვეცადოთ, რომ თქვათ, რომ სხვა არის, არის მაინც 4 და ესე ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით რო გითხრათ, რომ ესე ვთქვათ, სამართლებრივი თვალსაზრისით რაღაცაში ეჭვი შევიტანე იმასთან დაკავშირებით, რასაც მხარს უჭერდი ან ვიმუშავე, პირდაპირ მინდა გითხრათ, ამასთან დაკავშირებით რაიმე ესე ვთქვათ ეჭვები არ გამჩენია, მაგრამ იყო ერთი მოქალაქის ესე ვთქვათ შეკითხვა, რომელმაც დასვა ესეთი საკითხი, რომ აი მაგალითად და რასაც პრინციპში რაც ჩემს პოზიციას ეწინააღმდეგება, მაგრამ გარკვეული თავსატეხი ესე ვთქვათ თუ შეიძლება ასე ითქვას, ამან გამიჩინა, იმიტომ რომ მან თქვა, რომ არ მინდა ვიყო არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრი, არ მინდა ვიყო არც ერთი საზოგადოებრივი მოძრაობის წევრი, რატომ მიგზალავთ მივიღო მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესებში.
საკმაოდ არგუმენტირებული მოსაზრება და მე ვფიქრობ რომ ამაზე ალბათ საერთოდ ზოგადად დაფიქრება ღირს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ პროპორციული არჩევნების დროს პრაქტიკულად ასე ვთქვათ საერთოდ გამოირიცხება ასეთი ტიპის ადამიანების მონაწილეობა. Ჩვენ ვამბობდით რომ პროპორციულ წეს აქვს თავისი მინუსებიც ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მე მაინც ვხედავ, მიუხედავად ამისა, გასაკვირველია, მე მაინც ვხედავ რომ ამ შემთხვევაში პროპორციულ ასე ვთქვათ არჩევნებზე გადასვლა იქნება ყველაზე უფრო მიზანშეწონილი საპარლამენტო მართველობის დროს. Მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ასეთი შანსები დაეკარგოთ ადამიანებს, რომლებსაც პოლიტიკურ პარტიებთან თავის გაიგივება არ სურთ, ხო? დიახ. Გასაგებია. Დიდი მადლობა. არის ეს საშიშრება, მე იმედი მაქვს, რომ ამასთან დაკავშირებით კიდე იმჟელებს საზოგადოებას, ვიმჟელებთ ჩვენს პარლამენტში მოსმენების დროს. Მოგეხსენებათ, წელს საკმაოდ ხანგრძლივი და ესეთი რთული პროცესი გვაქვს და მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ აბსოლუტურად რადიკალურად გაუმჯობესებულ კონსტიტუციას და ამაში არ მეპარება ეჭვი. Ამ შემთხვევაში არ გესაუბრებით როგორც პოლიტიკოსი, გესაუბრებით როგორც სამართალმცოდნე და არ შემცხვება იმისა, რომ ვიყავი ამ საკონსტიტუციო კომისიის წევრი. გასაგებია. Ძალიან დიდი მადლობა კობა ნარჩემაშვილს. Ჩვენი შემდეგი სტუმარია გიორგი ახვლედიანი, რომელიც ასე ვთქვათ ცხარე და ემოციურად გამოდიოდა დღეს პარლამენტის უკაცრავად ქუთაისში თეატრში, სადაც კონსტიტუციის პროექტის საყოველთაო სახალხო განხილვა მიმდინარეობდა. გიორგი, მთავარი პრეტენზია რა გაქვთ თქვენ და დღევანდელმა განხილვამ რა დაგანახათ? Გამარჯობა დიანა, მივესალმები მაყურებელს.